აღდგომა. ო, ღმერთო ჩემი გამოსვლისა! დიდი იყო სიხარული ისრაელის ძეთა, როდესაც ეგვიპტელნი დაინთქნენ მეწამული ზღვის წყლებში. უფრო აღმატებული იყო სიხარული ღვთის ხალხისა, როდესაც მტერი ჩვენი გამომსყიდველისა მტვერში ეგდო შემუსვრილი. იესო მოაბიჯებს გამარჯვებული, მძლეველი სიკვდილისა, ჯოჯოხეთისა და ყოველი მოწინააღმდეგე ძალისა. ის წყვეტს სიკვდილის მარწუხებს, ფეხქვეშ თელავს ბნელეთის ძალებს და ცოცხლობს მარადის. ის არის ჩემი მოწყალე თავდები, ჩემი ვალის გადასახდელად შეპყრობილი. ის გამოდის სამარხის ტყვეობიდან თავისუფალი, მძლეველი ცოდვისა, სატანისა და სიკვდილისა. მიჩვენე მოწმობა იმისა, რომ მიღებულია იესოს მიერ ჩვენ ნაცვლად შეწირული მსხვერპლი, რომ სამართლიანობის მოთხოვნები დაკმაყოფილებულია, რომ ეშმაკის კვერთხი შემუსვრილია, რომ მისი უწმინდური ტახტი მიწასთან გასწორებულია. მომანიჭე დარწმუნება იმისა, რომ ქრისტეში მოვკვდი და მასშივე აღვდექი. მის სიცოცხლეში ვცოცხლობ, მის გამარჯვებაში ვზეიმობ, მის ამაღლებაში განვიდდები. სათაყვანებელო გამომსყიდველო. შენ, რომელიც ჯვარზე აღგამაღლეს, ამაღლდი უმაღლეს ზეცათა ზედა. შენ, რომელიც იყავი გატანჯული, ეკლის გვირგვინი დაგადგეს თავზე. ახლა სიცოცხლის უფალი ხარ, დიდებით გვირგვინდადგმული. იმ დროს არავინ ყოფილა შენზე მეტად შერცხვენილი. არავინ ყოფილა შენზე მეტად დატანჯული. არავისი სიკვდილი არ ყოფილა შენ სიკვდილზე უფრო სასტიკი. ახლა კი არავინაა შენზე მეტად ამაღლებული. არავინაა შენზე მეტად განდიდებული. არავინაა უფრო ქმედითი შუამდგომელი. შენ, ვითარცა გამარჯვებული მოდიხარ გამარჯვების ეტლით. და წინ მიუძღვი დატყვევებულ მტრებს, რომელი ქმედება აღემატება იმას, რაც შენ მოიმოქმედე. შენი სიკვდილი ჩემი სიცოცხლეა. შენი აღდგომა ჩემი მშვიდობაა. შენი ამაღლება ჩემი იმედია. შენი ლოცვანი ჩემი ნუგეშია.